ბავშვებიდან ყოველთვის მაინტერესებდა შორეული აღმოსავლეთი. ერთგვარი დაინტერესება იყო იმ მისტიური, უცნაური და გარკვეულწილად უცხო რეგიონით, რომელიც იყო კორეა. ვიფიქრე, რომ კორეული ენის ცოდნა გამომადგებოდა კორეული გამოცდილების შესწავლისთვის. რატომ? იმიტომ, რომ კორეის გამოცდილება საქართველოსთვის არის უნიკალურად გამოსადეგი. როგორ მოახერხა ქვეყანამ, რომელიც იყო ომით სრულიად განადგურებული, დაპარტახებული, არა მარტო აღმშენებლობა, მაგრამ ინდონეზე განვითარება, რომ სულ რაღაც 50 წელიწადში გახდა მსოფლიოს წამყვანი ეკონომიკა, და როგორ მოახერხა ამ ქვეყანამ ასეთი საოცრების ჩვენება სულ რაღაც ძალიან მცირე დროის პერიოდში. საქართველოს და კორეის ისტორიას აქვს ბევრი მსგავსება. უპირველეს ყოვლისა ეს არის გამოწვეული იმით, რომ ორივე ჩვენი ქვეყანა იმყოფებოდა ძლიერი მეზობლების გარემოცვაში და ეს ძლიერი მეზობლები ყოველთვის ცდილობდნენ ამ ქვეყნის დაპყრობას. წიგნის წერისას ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ პარალელების აღმოჩენა, რომელიც კორეას უფრო დაუახლოვებდა ქართულ მკითხველს. მაგალითად, კორეის ისტორიისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთ-ერთ ბრძოლას, რომლის აღწერა არის საკმაოდ რთული ქართველი მკითხველისთვის, იმიტომ რომ არც ის არც გეოგრაფიული წერტილები, არც რამე ტიპის ემოციური კავშირი აქვს ამ ბრძოლასთან და ასე შემდეგ. მაგრამ კორეული იდენტობაში ეს ბრძოლა აღიქმება ისევე როგორც ქართული იდენტობისთვის მნიშვნელოვანი არის დიდგორის ბრძოლა. და ამიტომ აი ამ პარალელების მოძიება, როგორ შეიძლება ავუხსნათ ქართულ მკითხველს და დავანახოთ მსგავსებები ცნობიერებაში, როგორ შეიძლება დავანახოთ და დავუახლოთ კორეის თავისებურება, ჩემს იყო ძალიან საინტერესო. საალჩომ ითამაშა ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამ წიგნის დაწერაში და მის დაბეჭდვაში, მის გამოქვეყნებაში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ჩემი რამდენიმე ჩასვლა კორეაში, როდესაც მე უკვე ადგილზე შევძელი, რომ მენახა ის ყველაფერი, რაც შესაძლებად წერდი. მე ყოველთვის ვამბობ, რომ როდესაც ადამიანი ჩადის ევროპაში, ის ჩადის 21 საუკუნეში, როდესაც ადამიანი ჩადის კორეაში, ის ჩადის 22 საუკუნეში. გაცილებით წინ არის მთელი ტექნოლოგიური განვითარებით, ცხოვრების დონით. სრულიად სხვა სამყარო არის, მაგრამ ამავე დროს გრძნობ, რომ ამ სამყაროსაც აქვს გარკვეული სიახლოვე შენთან.